ეს ჩვენი კარია, რომელსაც ყოველ დილით ზუსტად 10 საათზე ვაღებთ. თბილისში, კასპში, ქედაში და კიდევ 6-ას ქალაქში, დაბასა თუ სოფელში. ეს ჩვენი ტელეფონია, რომელიც დღეში 2500 ჯერ გვახსენებს, რომ ადამიანებს ვჭირდებით. ლიბერთი გისმენთ? რით შემიძლია დაგეხმაროთ? ეს ჩვენი კალამია, ჩვენი შეუცვლელი ინსტრუმენტი, რომლითაც დღეში 25000 ადამიანი გვიტოვებს თავის ხელმოწერას. ეს ჩვენი სერვერია, რომელიც ლიბერთის ყველა მონაცემს აერთიანებს. ჩვენს 1,600,012 მომხმარებელს საქართველოში და მის საზღვრებს გარეთ. ეს ჩვენი მობაილ ბანკია, სადაც ყველა შეუძლია ერთი ხელის მოსმით ნებისმიერი საბანკო ოპერაციის შესრულება. ეს ჩვენი ბანკომატია. ასეც მთელ საქართველოში ყოველ ფეხის ნაბიჯზე შეხვდები. ზუსტად იქ, სადაც გჭირდება. ეს ჩვენი მოძრავი ფილიალია, რომელიც დარშიც და ავდარშიც თვითონ მოვა შენთან. ეს კი ჩვენი ნავია, რომლითაც იქ მივცურდებით, სადაც მანქანა ვერ მიდის. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ჩვენი მთავარი ძალა ჩვენიანები არიან. ჩვენი თაკო, რომელიც ყოველ დღე 960 სტუმარს ეგებება, თავაზიანი ღიმილით. ჩვენი კახა, რომელიც გუნდთან ერთად გულმოდგინედ ამუშავებს ყოველ განაცხადს. კახა. ჩვენი ზორო, რომელსაც ჩვენ ზურასთან ერთად შორეულ სოფლებში ჩვენიანებთან მიმავალ შევდებით. და ჩვენი 5000 თანამშრომელი, რომელიც ყოველ დღე ზრუნავს ჩვენიანების ცხოვრების გასაუმჯობესებლად. ჩვენი ნანასთვის, რომელმაც პირველად დააგროვა ფული საოცნებო მოგზაურობისთვის, მონალიზას რომ შეხვედროდა. ჩვენი თორნიკესთვის და ჩვენი ანისთვის, რომლებსაც ერთმანეთსა და ახალ სმარტფონებს ვერ მოწყვეთ. ჩვენი მაიასთვის, რომელმაც ახალი წითელი მაცივარი შეიძინა და ამით მთელი ოჯახი ძალიან ამაყობს. და ჩვენი ანასთვის, რომელიც ახალ სტუდიაში თოჯინური ანიმაციის ჯადოსნურ სამყაროს აცოცხლებს. ეს ჩვენი კარია, რომელიც ჩვენიანებისთვის ყოველთვის ღიაა. ლიბერთი, ჩვენი ბანკი.